Yesterday I installed Skype on my comp, but today they cut off the light from my home. ფიქრობ ხოლმე, რა შეიძლება გავაკეთო რო არ იყოს აი ეს. და იყურებ ხოლმე ამას და რაღაც იდეები მომდის, იდეები და აი სკოპა მოვა რა. მე მერე გინდა გააკეთო. თუ დაშეხანდახან თვითონ იჩნება გაკეთებული რა, მე არაფერს არ ვაკეთებ. მე რაღაც ფიქრობ, თვითონ აი ეს არის ვაკომის ტაბლეტი, მანიფესტირდება რაღაც ფიქრობ, რა როცა ჭედავს. უბრალოდ ერთი $100 უნდა დაიხლო, ჩაულებრივ ვაკომს ეს არ მოყვება რა. ყველა პრობლემა დაკრიკილია, არაფერში არ ვიხდი ფულს. საერთოდ და ის საჭმელშიც ბებია ჩემი მაგ დაკრკი ალბათ ყველაზე მეტად ბავშვობაში ან ყველაზე ბედნიერი მომენტები იყო როცა ქართულ თურქს უყურებდი პატარაობაში და ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნება გასაქცევი ადგილი და აუ ექსტაზი ანიმაციას მოაქვს ჩემთვის და ისეაც ხელოვნებაში რა მუსიკაც მოასება, ბევრი რაღაც, ბევრი რაღაცა ჩალიჭო, მაგრამ აი ანიმაციაში ფიქრობ, რომ ჩემი შესაძლებლობები არის unlimited. ნუ ყოველ შემთხვევაში რაც იდეა მომდის, მის გარმოცემა შემიძლია ყველაზე მეტად. თანს იმ საშუალებებით რაც მაქვს მე. რატომ კინოში რთული, უფრო დოკუმენტურში ვაფშე რთული. ნაკურჩხალივით არის რა. და ვიღას ტიპები უბერავთ. აი იმენა ეგრე არის და პერსპექტივა აქვს რომ რაღაც საკაიფო გაიჩინოს, აი ცეცხლი დაინთოს. ეგრე არის ჩემს მე. Animate ნიშნავს სიცოცხლის შთაბერვას ლათინურად. ეს რას ნიშნავს? სიამდვილეში ვიტყუებით, იმიტომ რომ არავითარ არაფერს არ ვაცოცხლებთ ახლა რა. Ну, ხალხს ესე გონია. Короче, სიამდვილეში არიგნაცი არის ძალიან დიდი ტყუილი, რა გატყუილ, თუ რაღაცები არის ცოცხალი და სიამდვილეში არის ცოცხალი. მაგალითად ეს პასტა რა. ვიეში ახსენ რა აკეთებს რა. ხო გონი ახლა თვალს ეჩვენება რომ ეს რაღაცებს აკეთებს რა. სიამდვილეში ყველა მიცით რომ ეს პასტა ფორმას ინარჩუნებს, მაგრამ დაუშვათ აი ამის ანიმაციის აკეთება რომ მომიციოს მე, ხო? ამ პასტის დახატვა მომიწევს დაახლოებით ესე და. დაახლოებით ნუ შეიძლება ქშუალდური ფაზების ჩასმა რა თქმა უნდა, მაგრამ დაახლოებით მაგის ეკეთება მომიწევს რომ ეს გავაკეთო. მაგრამ სიამდვილეში ვიცით რომ პასტა ესე არასდროს არ გამოიყურება, ხო? რატო ვაკეთებ ამას? იმიტომ რომ მე ანიმატორი ვარ, მე გატყუბთ თქვენ. მისია აქვს, არა, იმაზე მეტი მიზანი არ აქვს, ვიდრე ნებისმიერ რამეს აქვს მიზანი სამყაროში. ყველაფერს თანაბარი მიზანი აქვს საბოლოოდ, რო იყოს ის, რაც არის, მისი ნაწილი. ჩემპიონის კარგი არის იმ შემთხვევაში, როდესაც ის არის ის რაც უნდა იყოს. ანუ არ მგონია რომ ნებისმიერ ჩემპიონს რაც მე გავაკეთე, ოდნავ სხვანაირი შეიძლება ყოფილიყო. ისე როგორც გონია რომ არაფერი შეიძლება იყოს ამყარში სხვა გარდა იმისა რაც არის და უკვე იდეალურია ამით. ვითარად ანიმაციას აკეთებს რამოდენიმე ტიპი, მაგრამ ფონების არტისტი შეიძლება იყოს ერთი როჟე, მაგრამ ანიმაციაზე თითქმის ყველა სტუდიაში განაწილებული აქვს როლები რა, მადლობა კაპიტალიზმს. თავიდან არის შავი ანიმატორი, რომელიც თუ პერსონაჟი არის, ძირითადად რა თქმა უნდა, ყოველთვის ბურთის ფორმა ექნება ამ პერსონაჟს ანიმაციატო. დახატავს დაახლოებით მიახლოებით ესეთ რაღაცას, დაყობს მარტივ ფორმებად, მაგალითად ცილინდრი, წრე, სამკუთხედები, არ ვიცი სამკუთხედები რატო აქ ხელების მაგივრად. კლიენ პერსონალის მოძრაობას ჯობია რომ ცალკეული ნაწილები ამოძრავო, მაგრამ თვალები. მარტივ ფორმებით ჩვენ ვიღებთ სულ ყოფილ ძალიან საყვარელ პერსონაჟს. და ამის ამოძრავ ბევრად უფრო მარტივია ვიდრე თქვა თლიანი ტიპის დახატვა ბევრჯერ სიფრცეში და დროში. მე მოდის მეორე ტიპი რა, რომელიც დახატავს ამას მაგათ კიდე სხვა კადრებში და იწყებს ამოხატვას. ანუ საბოლოო პროდუქტს აკეთებს ეს მეორე ტიპი რა. მოსკია ამომხატველი ძალიან დასაფასებელი ადამიანები არიან. ყოველთვის ჭირდებიან ამომხატველები. თუ ვინმეს გინდათ რომ ამომიხატოთ ანიმაციები, არ მოგერიდოთ მართლა. უარს არასდროს არ გეტყვით. რამდენად ცუდი არ უნდა იყოს, სულ სხვა რაღაცები რომ ამომიხატო რა. თან რომ მაგით მაინც არ გეტყვი უარს რომ აი ამომიხატო მე ფილმ მართლა არ გეტყვი უარს. კაროჩე რა. აი მაგრამ ეხლა მაგრამ ეს არა ამის კეთება რა, ვინმე გააკეთეთ ძალიან გამისტერდები.
მოკლედ მოაყვა აი სხვათა შორის თავარი ტყვილი რაც არის ანიმაციასთან დაკავშირებით. აი არის ეგრო, აი ანიმაცია ძალიან მარტივი მოსაყვარებელი თემა. აი ტიპი რომ მოდის, რომ აი ძალიან მაგარი იდეა მაქვს, უმარტივესიო გეუბნება რა. და სინდულში 5 წელი რო გინდა შენი სიკვდილის მერეც რა რო გააკეთო ეგ. არ ანიმაციები მარტივად არ ყომარდება. ანიმაციებს ძალიან დიდი დრო უნდა რა. გაკეთე. ძალიან რთული პროცესია სინდულში თუ გაინტერესებთ. ბევრი ტიპი არის, ვინც ფიქრობს, რომ აი მეზარებაო სწავლობ და რაღაცაო და аниматор მინდა გამოვიდეო. თუ ფიქრობ დიდ ბრიტანეთიდან რამე არა, იმენ ამერიკაში ვაპირებ მოტეხოს აქეთ. მაგრამ საქართველოში მინდა ვიცხო რა, იმიტომ რომ კარჩი მე ეგრე გონია რომ კარგად ყოფნა მარტო ჩემ თავში შემიძლია ვიყო. რა ამერიკაშიცა კარგი სიტუაციები, ცუდი სიტუაციები, კარგი დღეები, ცუდი დღეები. ჩემ თავში გონი თან საქართველოში რაღაცნაირად მოხდა 20 წლის განმავლობაში მე წახვდი გარემო ისე და ორგანიზე რომ მაგ შესაძლებლობა რომ აკეთო ისაც მინდა ბევრს არა აქვს ამის მადლიერი ვარ ჩემი აზრით ყველაზე დიდი ხელოვნების ნიმუშების და ნებისმიერ ხელოვნების ნიმუშის ინსპირაცია საბოლოოდ არის სამყარო რაც ჩემთვის იგივეა რაც ღმერთი ამიტომაც ყველაფერი მისგან მოდის და მისივე ნაწილია ჩათვალე ხელოვნება არის სიცოცხლის ფორმა და ჩართო სამყაროში ერთ-ერთი არანაირად ანუ ჩემი მოკლემეტრაჟიანი ფილმების კომერციული ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა თითქმის არ არსებობს ჩათვალე ტიპები არიან რომელსაც ღამის ცხოვრება არ აქვს ეგეთი როლები არიან მაქსიმუმ ფესტივალებზე გაიტანო ან რომელიმე ტელევიზიასთან დადო კონტრაქტი წარმოებამდეც ხანდახან. და ამ შემთხვევაში, რა ვიცი, საქართველოში ეგეთი რაღაცა არ მოხდა, რომ იმენა ტელევიზიას ეგონი კონტრაქტი გაეფორმებია, რომელიმე მოკლემეტრაჟიანი ფილმი, ანიმაციური ფილმის ავტორთან. ჩემს სფეროში, რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან მაგარი ანიმატორები არის არჩილ კუხიანიძე, ჩემი კოლეგა, პეტრე თომაძე, ასევე ნათია ნიკოლაიშვილი არის ძალიან მაგარი ანიმატორი, სანდრო ქათავაშვილი და ბევრი არიან, ну, ალბათ ესენი არიან ყველაზე. გიორგი გაგლოშვილიც კარგი ანიმატორია. ჩემი ფილმები შეგიძლიათ ნახოთ YouTube-ზე Scribble Studio. მაგ ესეთ ჩანელი და იქ შეგიძლიათ ნახოთ. ასევე შეგიძლიათ ADF-ის YouTube ჩანელზე შეხვდეთ, სადაც ჩემი და ჩემი გუნდის წევრების анимационный фильм был